მოხდა ისე, რომ ერთ დღეს, როცა ის ხალხს ასწავლიდა ტაძარში და ახარებდა, მიუხვდნენ მღვდელ მთავარდამწიგნობარნი ერთად და უთხრეს მას. გვითხარი, რომელი ხელმწიფებით აკეთებ ამას? ან ვინ მოგცა შენ ეს ხელმწიფება? მიუგო მათ პასუხად. მეც გკითხავთ ერთ სიტყვას და მითხარით. იოანეს ნათლობა ზეციდან იყო თუ კაცთაგან? ისინი ერთმანეთში მსჯელობდნენ. თუ ვიტყვით, რომ ზეციდანო, იტყვის, მაშ რაღაცომ არ იწამეთ მისი. თუ ვიტყვით კაცთაგან, მთელი ხალხი ჩაგქოლავს, ვინაიდან სჯერათ, რომ იოანე წინასწარმეტყველი იყო. უპასუხეს. არ ვიცით საიდან. იესომ უთხრა მათ. მეც არ გეტყვით, რომელი ხელმწიფებით ვაკეთებ ამას. დაუწყო ხალხს ასეთი იგავის მოყოლა. ერთმა კაცმა გააშენა ვენახი და მე ვენახეებს ჩააბარა. თვითონ კი სხვა ქვეყანაში წავიდა კარგახნით. როცა დრო მოვიდა, მონა გაუგზავნა მე ვენახეებს, რომ მიეცათ ვენახის ნაყოფთაგან. მაგრამ მე ვენახე მას სემეს მას და ხელსარიელი გაუშვეს. კვლავ გაუგზავნა მათ სხვა მონა, მასაც სემეს, გალანძღეს და ხელსარიელი გაუშვეს. მერე მესამეს გააგზავნა, დააჭრეს იგი და გააგდეს გარეთ. მაშინ ვენახის პატრონმა თქვა, როგორ მოვიქცე, ჩემს საყვარელს ეს გავუგზავნი, იქნებ მისი მოერიდოთ. მაგრამ მე ვენახემა ის რომ დაინახეს, ერთმანეთში მოითათბირეს და თქვეს, ეს მემკვიდრეა, მოდით მოვკლათ და მემკვიდრეობა ჩვენ დაგვრჩება. გააგდეს ვენახის გარეთ და მოკლეს. რას უზამს მათ ვენახის პატრონი? მოვა, ამოწყვეტს იმ ვენახეებს და ვენახს ხვებს ჩააბარებს. ვინც მოისმინეს თქვეს. ნუნც მოხდება. მან კი შეხედა მათ და თქვა. რას ნიშნავს ეს დაწერილი, ლოდი რომელიც მშენებლებმა დაიწუნეს, ქვაკუთხედად იქცა. ყველა, ვინც იმ ლოდზე დაეცემა, დაიმტვრევა, ხოლო ვისაც ის დაეცემა, გასრეს. მღვდელმთავარნი და მწიგნობარნი ცდილობდნენ სწორედ ამ დროს, რომ ხელები დაედოთ მისთვის, მაგრამ ხალხისა ეშინოდათ, ვინაიდან იცოდნენ, რომ მათზე თქვა ეს იგავი. უთვალთვალებდნენ მას და მიუგზავნეს მსტოვრები, რომლებიც თავს მართალ ადამიანებად აჩვენებდნენ, რათა სიტყვაში დაეჭირათ და მთავრობისათვის და გამგებლის ხელმწიფებაში გადაეცათ. უთხრეს მას. მოძღვარო, ვიცით რომ სიმართლეს ლაპარაკობ და ასწავლი. არ დაუშვებ პირმოთნეობას, არამედ ჭეშმარიტებით ასწავლი ღვთისგზას. შეიძლება თუ არა მივცეთ ხარკი კეისარს? იგი მიუხვდა მათ მზაკრობას და უთხრა. მიჩვენეთ დინარი. ვისია ეს გამოსახულება და წარწერა? კეისრისა. უპასუხეს მათ. უთხრა. ხოდა მიეცით კეისრისა კეისარს და ღვთისა ღმერთს. ვერ შეძლეს მისი სიტყვაში დაჭერა ხალხის წინაშე. გაუკვირდათ მისი პასუხი და დადუმდნენ.